მარჯობათ, მე ახლა გაჩვენებთ FIFA 2009 წლის FIFA-ში რამოდენიმე საუკეთესო გოლს და დავიწყოთ და ვნახოთ ეს გოლები. ეს არის ამ გოლის ავტორია ფრენკ რიბერი. აი ნახავთ აქ კრისტიანო რონალდოს მიაქვს. შემდეგ პასს აძლევს ჩავი ერნანდეს. ამის შემდეგ ჩავი აძლევს ფრენკ რიბერის პასს. აი ნახავთ როგორი ცხრიანი გაიტანა ფრენკ რიბერი. აი კარგად ჩანს თუ როგორი გოლი გაიტანა ფრენკ რიბერი. აი სუსტად ცხრიანში გაიტანა. ახლა გაჩვენებ შემდეგ გოლს. ამ გოლის ავტორი არის რიკარდო კაკა, რომელიც იტანს კუთხურიდან ჩაუგდო არიელ რობერმა და აი ნახეთ რა მშვენიერი გოლი გაქვს რიკარდო კაკას. ნახეთ. აი გაიტანა ბაკარატელა. ნახეთ როგორი შესანიშნავი გოლი გაიტანა რიკარდო კაკა. შემდეგი გოლია კრისტიანო რონალდოს გატანილი. მე ვთვლიერო ეს გოლი ფიფაში ყველაზე კარგი და მშვენიერი გოლი. აი ნახავთ რა გამარჯვების გოლი გაიტანა კრისტიანო რონალდომ. მესი ჩაუგდო კრისტიანო რონალდოს შვედელობაში. კრისტიანო არტყავს. აი ნახეთ რა მშვენიერი გოლი გაუტანა დიეგო ალვეს. ახლა მე გემშვიდობებით და ახლა სხვა გოლებსაც შემოგთავაზებთ. ამის შემდეგ